ქალქად ცხოვრები ქალებისგან განსხვავებით, სოფლად ცხოვრები ქალების, ესე ვთქვათ, საქმიანობაში ჩართვა, ბიზნესში ჩართვა გაცილებით უფრო რთული მომენტი აღმოჩნდა სოფელში. მიუხედავად რიგი კიდევ პრობლემებისა, საქართველოში ჯერ კიდევ დომინირებს იმის აზრი, რომ სტერეოტიპი არ დაიმსხვრა, რომ ქალის ადგილი ბიზნესში არ არის. ქალი არ შეიძლება იყოს კარგი ხელმძღვანელი და მე ვისურვებდი, რომ ამ პროექტის ფარგლებში ამ სოფლად ცხოვრებმა ქალებმა დაუმტკიცონ არა მხოლოდ საზოგადოებას, არამედ საკუთარ თავსაც, რომ მათ ბიზნესის კეთება ნამდვილად შეუძლიათ, იმიტომ რომ ნამდვილად შესწევთ ის უნარები, ჩვევები, როგორც არის პასუხისმგებლობა, მონდომება, შრომის მოყვარეობა, რიგი დადებითი თვისებებისა, რომლებიც აუცილებელია ბიზნესში საქმის აკეთებლად. ეს პროექტი ნამდვილად არის შექმნილი იმისთვის, რომ ყველა ქალს საქართველოში მცხოვრებს, ვისაც სურს, რომ რეგიონში წამოიწყოს თავისი საქმე, რაღაცა აქვს სურვილები, იდეები, გვაძლევს ეს მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამა ამის საშუალებას, რომ თქვენ მიიღოთ არა მხოლოდ ფინანსური მხარდაჭერა, არამედ ცოდნა და თანამედროვე, ესე ვთქვათ, ჩვევები და უნარები გაიღრმავოთ ბიზნესში, რაც შეიძლება გამოგადგეთ და მიაღწიოთ საკმაოდ დიდ წარმატებას.